მე უკვე ქალაქის დედოფალში მინდა ჩემთან ერთ-ერთი სამხელმენო სამსახურები არ არიან და არ იქნებიან არასდროს. მე ერთ-ერთი სამხელმენო სამსახური ჩემთან არ გავამსახურებ და არ გავარჩიებ. საერთოდ ჩვენ ბრიგადაში არ მგონია რომ ესე სამხელმენო სამსახური მოიძებნება. ჩვენ ვართ პროფესიული მომზადებულები, მაგრამ პრაქტიკაზე გვინდა ხშირი ბრძოლები. ჩვენ ვიბრძოლეთ ბოლომდე, მაგრამ ბოლომდე იბრძოდა და ჯარსაც ამხნევებდა. ეს კაპელმა მანუჩარმა ხომ გითხრა. მაგალითად ანუ მოსულოდით საქართველოს წირასუგებოდით, რომ როგორი სახელოვანი წინაპრები ყავდა და ჩვენც ამ ისტორიის ერთადერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ვიყავით. ჩვენ ჩვენი ქვეყანა გვიყვარს და უნდა დავიცვათ ის. თავად აღმაშენებელი ყვარებია, წაგებას ვერ იტანდა და იმიტომო. არავის ყდება იმ ბიჭების სახეები, რომლებიც მის თვალწინ მოკლეს. მათ შორის უმრავლესობა დაჭრილების გამოსაყვანად შებრუნებულა. დამარცხებული მტრის სახეც არავის ყდება, უფრო სწორედ არ ივიწყებს. ნუ წამოვა და განახეთ. კი, ბევრი ვნახე მე. აფრენი და მერე ჩამოვარენე. ინახია გამწარებული რუსი პილოტის სახე. ესე ჩვენი სიამაყე იყო, რომ შეგვეძლია შიშველი ხელებით ეს გავაკეთოთ. აქ ყველა ბრძანებას ელოდება, იმდენად რომ არც ერთი მათგანი იარაღს ხელს არ უშვებს. მაგით ვარ მე ჯარში და მაგის უმაღლესია ფორმა. რომ ვიბრძოლო ბოლომდე, როცა საჭირო იქნება. როცა ამას მერე რა დაწვილი ვიყავ, რომ არ გამოვსულო.